მართლმადიდებლობის გამარჯვება ორ რამემ განაპირობა, რომ ქრისტე რო ღმერთია სრული. ორ რამემ განაპირობა, ერთი იმან, რომ ღვთის მადლი აშკარად მოქმედებს ეკლესიაში და მეორე, ის ადამიანები, რომლებიც მართლმადიდებლობას იცავდნენ, არ იყვნენ ფანატიკოსები, გონება შეზღუდულად არ უყურებდნენ წმენას. ისინი იყვნენ ძალიან ფართოდ მოაზროვნე ადამიანები და ისინი გლობალურად ხედავდნენ ქრისტიანობას. დიადი აზროვნება ჰქონდათ ამ ადამიანებს. მართლმადიდებლობას უარ გაემარჯვა, ჩვენთვის ცხონება მთავრდებოდა, იმიტომ რომ ცხონება ნიშნავს განღმრთობას. ჩვენი ცხონება არ არის რაღაც კომფორტის მოწყობა მარადისობაში. ჩვენი ცხონება ნიშნავს ღმერთად ყოფნას, განღმრთობას და განღმრთობა შესაძლებელია მხოლოდ მაშინ, როცა ღმერთი გახდა ადამიანი და ამ შემთხვევაში ადამიანი გახდება ღმერთი. თუ იესო ქრისტე პიროვნულად ღმერთი არ არის, მაშინ ადამიანური ბუნება, რომელიც მან მიიერთა, ეს ბუნება განღმრთობილი არ არის. და შესაბამისად, მე ვეზიარები რა ღმერთს ადამიანის განღმრთობილ ადამიანური ბუნების მიერ, ჩემი განღმრთობაც არ მოხდებოდა. თავისთავად ხარდი. აი ეს არის. აი აღდგომის განახლება ნიშნავს სწორედ აი ამ რწმენის გაცოცხლებას კიდევ ერთხელ. ჩვენ გულში ღმერთს ვატარებთ და ჩვენ რო ვეზიარებით ღმერთს ვეზიარებით. და კიდევ რა თქმა უნდა ერთი მნიშვნელოვანი ეს არის დახშულ კარებში შესვლა, რა თქმა უნდა ეს ისტორიულადაც ასე ხდებოდა, იმიტომ რომ მას მისი ქრისტეს აღდგომით აღდგარის არა რათი დაავდგარის ხეული არა, ზოგადად უფლის ბუნება ასე ავლენს ახლა თავს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ მისი შობა განაპირობებს მარიამის ქალწულად დარჩენას. ანუ აი როგორც ძველ აღთქმაში სიმბოლური სახეთ, ანუ კარებში გაიარა და ეს კარები ისევ დახშული დარჩა, მსგავსი რაღაც არის. ანუ ქრისტე ჩვილობაშიც იგივე თვისებებს ატარებს, რაც აღდგომის მერე, უბრალოდ ახლა მის დემონსტრირებას ახდენს უფრო მკვეთრად, უფრო ძლიერად, როცა დახშულ კარებს შემოდის, რომ მათი დამოკიდებულება, მოწაფების დამოკიდებულება შეცვალოს საკუთარი თავის მიმართ, მაგრამ ჩვენთვის ეს რა თქმა უნდა სწავლებაა, იმიტომ რომ ჩვენ ყოველას გვაქვს დახშული კარები, ეს არის საკუთარი გული, სადაც ჩვენ ქრისტეს არ უშვებთ. ქრისტეს არ უშვებთ და ჩვენ ეს უნდა ვიცოდეთ და ისიქასტური პრაქტიკის გარეშე ამას ვერ მიხვდება ვერც ერთი ადამიანი. გამორიცხულია, რომ ადამიანმა თუ არ იმუშავა გულზე, რომ ქრისტეს კარები გაუღოს და ეს არის სწორედ ისიქასტური პრაქტიკა, ადამიანი ვერ ხვდება, რომ მისი გული დაკეტილია. მან თეორიულად იცის, იმიტომ რომ კითხულობს და ენდობა წმინდა მამებს, მაგრამ საკუთარ თავზე საკუთარი გამოცდილებით არ იცის. აი საკუთარი გამოცდილებით რომ მივხვდებით, რომ ჩვენი გული დაკეტილია ძალიან მყარად და მტკიცედ და ქრისტეს იქ არ უშვებთ, ჩვენ ამ დროს გვეძლებთ და იმედს ვკარგავთ. იმიტომ რომ გადის 1 წელი, 2 წელი, 5 წელი, 10 წელი, 15 წელი, გრძელდება, ვბერდებით, სიკვდილი ახლოვდება და გული არ იხსნება. ჩვენ გვაქვს იმედი, იმედი, რომ უფალი ამ დახშულ კარებში შემოვა. ჩვენ ვერ ვაღებთ შემოვა. როდის თვითონ ინებებს. როცა აი მაგალითად მოციქულები თომა ელოდებოდა სანამ უნდოდა, აი თომასთვის ატო გაიღო ეს კარები. იმიტომ რომ თომას თელი ცხოვრება, აი ის 8 დღე, ხო, 8 დღე და ზოგისთვის 8 დღეა, ზოგისთვის 80 წელიწადია, მაგრამ აი ის მისი 8 დღე იყო კონცენტრირებული, მობილიზებული, სანამ ხელს არ შევახებს, ყველა მნახავს, თვითონ ყველა წამს, მას არ აწამს, გამწარებულია და სანამ ხელს არ შევახებს, სანამ არ ვიხილავ. აი ამ წარმოგიდგენიათ, როგორ შეიძლება ყოფილიყო თომა, როგორ თან გულმხურვალია თომა. თომა როგორი გულხო გახსოვთ სახარებაში, წავიდეთ მასთან ერთად მოუკვდეთ, აი ესეთი ერთგულება აქვს უფლისადმი და აი ამ მობილიზებული, კონცენტრირებული, მეტი არაფერი არ ახსოვს. ალბათ ელბა არ ჭამდა, არ ცვავდა, ვინ იცის, აი მობილიზებული, კონცენტრირებული, რომ აუ ნახელი შევახო, მეც მინდა ვნახო. და დახშულ კარებში შევიდა უფალი. ასე რომ ჩვენს დახშულ კარებში ჩემოვა უფალი, თუ ჩვენ ბრძოლაში, რომ მოვიპოვოთ ჩვენში კეთილ აღმდგარი მაცხოვარის, ჩვენში ყოფნის უფლება, ჩვენი გული რო გაიხსნას ამისათვის, ჩვენი ბრძოლას დაგვირგვინდება გამარჯვებით, იმიტომ რომ დიახაც ქრისტე შემოვა ჩვენი გულის დახშულ კარებში და ჩვენს გვეტყვის მშვიდობას და ჩვენს მოგვაკიდებინებს ხელს და ჩვენ აი მერე უკვე, როცა გვექნება განცდა ცოცხალი მისი როგორც ცოცხალი ღმერთისა ჩვენში, ჩვენს დავემხობით თომა მოციქულთან ერთად და ვიტყვით უფალი ჩემი და ღმერთი ჩემი, ანუ ვაღიარებთ მას სრულ ადამიანად და სრულ ღმერთად.
რომელიც არის ჩვენი ცხონების და განხრთობის და იქნება ჩვენი ცხონების და განხრთობის დასაწყისი. აი ეს არის აღდგომის განახლება, ასე უნდა ვიცხოვროთ ჩვენ ყოველ კვირა დღეს, ასე უნდა ვიცხოვროთ ყოველ წირვაზე და ასე უნდა ვილოცოთ, ამგვარი განწყობით უნდა ვილოცოთ ყოველთვის და საერთოდ ასე უნდა ვსუნთქავდეთ და ასე უნდა გვიცემდეს გული. ამინ. ქრისტე აღსდგა.